სასამართლოს რეფორმის მესამე ტალღა დასრულებულია. ცვლილებები, რომლებიც ერთი წლის წინ დაიგეგმა, კანონად მხოლოდ დღეს იქცა. ახალი ნორმებით საქმეები მოსამართლეებზე ელექტრონული წესით გადანაწილდება. შესაბამისად, წინასწარ ვერავინ გაიგებს, რა საქმე შეიძლება შეხვდეს განსახილველად. არ გაუქმებულა გამოსაცდელი ვადა, ანუ მოსამართლეს უვადოდ დანიშნვამდე 3 წლის განმავლობაში დააკვირდებიან. სწორედ ეს არ მოსწონს ნაციონალურ მოძრაობას. ოპოზიციის თქმით, მოსამართლეს რეალურად მართველი გუნდის ერთგულებაში გამოსცდიან. 89 მომხრე არც ერთ წინააღმდეგი კანონპროექტი მიღებულია. ამით ჩვენ სამი მოსმენით მივიღეთ ეგრეთ წოდებული მესამე ტალღის ცვლილებათა პაკეტი, მართლმსაჯულების რეფორმის პაკეტი, ძალიან მნიშვნელოვანი პაკეტი, რომელიც ერთი წლის წინ ინიცირებული ცვლილებების დამტკიცება პარლამენტის თავმჯდომარემ კოლეგებს პირველმა მიულოცა. სასამართლოს რეფორმის ეგრეთ წოდებული მესამე ტალღა რამდენიმე საკითხს ითვალისწინებს. კანონში გაიწერა მოსამართლეთა თანამდებობაზე გამწესების პროფესიული მახასიათებლები, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა რაოდენობა და საქმეების ელექტრონული გადანაწილების ახალი სისტემა. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები გაუთანაბრეთ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს და ისინი ასევე არ გაივლიან საკვალიფიკაციო გამოცდებს და არ გაივლიან მონიტორინგის 3-წლიან გამოსაცდელ ვადას. მნიშვნელოვანი სიახლეა ამ ცვლილების ისიც, რომ ახალი ელექტრონული სისტემა, განაწილების სისტემა პილოტურად დაინერგება უკვე 2017 წელს დასაწყისშივე. მიღებულ კანონში დადებით მხარეებს ოპოზიცია ცხედავს, თუმცა ნაციონალური მოძრაობისთვის ცვლილებები ფასადურია, როგორც ირაკლი აბესაძე განმარტავს მოსამართლეების გამოსაცდელი ვადით დანიშნა. სასამართლოს დამოუკიდებლობას მნიშვნელოვნად აფერხებს. არამხოლოდ ოპოზიციის, არამედ ვენეციის კომისიის ძალიან ძაფ შეშფოთებასაც იწვევს ის, რომ მოსამართლეების გამოსაცდელი ვადით დანიშნა არის შენარჩუნებული და არ ხდება მოსამართლეების უვადოდ დანიშვის ინსტიტუტის სრულად დამოკმედება, რაც რეალურად იქნებოდა სასამართლოს დამოუკიდებლობისკენ გადადგმული ნაბიჯი. საქმეების ელექტრონული გადანაწილება ერთადერთი საკითხია, რომელსაც მესამე სექტორი იწონებს, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები დასრულებული რეფორმის პირველსავე დღეს ახალი ტალღის დაწყებას ითხოვენ. სოფოვერძეული განმარტავს, რომ მართლმსაჯულების სისტემას რამდენიმე ცვლილება კიდევ სჭირდება, მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობის რეგულირება. მოსამართლეთა დისციპლინური პასუხისმგებლობის სისტემას, რომელსაც ჭირდება რეფორმირება და მათ შორის მოსამართლეთა შერჩევა დანიშნასთან დაკავშირებით დამატებით ცვლილების განხორციელების საჭიროებას. არაერთი კრიტიკა ისმოდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მხრიდან გადაწყვეტილებების მიღების პროცესთან დაკავშირებით, რაც გვაფიქრებინებს, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი უკვე ახალი რეფორმის უნდა იყოს სწორედ საბჭოს საქმიანობის მარეგულირებელი პროცედურების ძალიან ნათლად გაწერა, იმისთვის რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ დაუსაბუთებელი თუ თვითნებური პროცედურები და გადაწყვეტილებები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ერთი წლის წინ დაწყებული პროცესი უკვე დასრულებულია. სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით ცვლილებები 8 კანონში ჩასწორებას მოითხოვს.